საღამო მშვიდობის, ესე იგი TikTok-ზე შევკრიდი რამდენიმე ადამიანს, რომ ესე იგი ინკუბატორთან დაკავშირებით მკითხოვეს აგვიხსენიო მოხმარების წესებიო და როგორ გამოიყენებაო და ამასთან დაკავშირებით გადავწყვიტე ხა პატარა ვიდეო ჩავწერო. ხო, პირველ რიგში აქ რემონტია და ის დაფენილი მაგ და მოკლედ არეულობაა ციკლოკა გასაკეთებელი და ამიტომ გვერდზე რაც ხდება არ მიაქვს სიუტყურადღება. ერთადერთი ეს გუბკა ზღვის ქაფი დაუფინე რომ შედარებით ესე თქვა ნაგავში არ ყოფილიყო. ხო, ერთი 7-წუთიანი 8-წუთიანი ვიდეო გამოვა. ეხლა რა ხდება აქ? Მე საერთოდ აზრზე არ ვიყავი ამის მოხმარებასთან დაკავშირებით, არაფერი არ ვიცოდი ინფორმაცია. მეგობარმა მათხოვა, ეს თვითონ ან რა შეკითხვებიც იყო, ესე იგი, ეს თვითონ 250-300 ლარი ღირს, ჩინური ვარიანტებია, ჩინური ვარიანტია. ჩინური ვარიანტია და თვითონ ისინი, რა ქვია, მომხმარებლები და ვისაც ახლა ფერმერები ეგ ჯგუფში რასაც წერდნენ, ამბობენ რომ მოკლედ არავინ არ აქებს რა, ეხა იმატა იმან, რა ქვია, ტენიანობა ძალიან და უნდა აუწიო, რომ გამოვიდეს ტენი. ხო, და არ აქებენ მოკლედ ამას რა, ყველა იყო უკმაყოფილო და ნუ მოკლედ რა ვიცი, მეგობარმა მათხოვა ერთხელ ცდიმეთქი და ანუ პირდაპირ რომ თქვა აზზე არა ვარ, ასე თქვა, მე რომ ვიმეს რამე რჩევა მიცე, არ ვიცი. ერთადერთი რა პრაქტიკაც გავიარე ამ ერთი თვის განმავლობაში, 29 დღეა უკვე რაც ეს შეერთებული მაქვს, მარტო იმაზე ვისაუბრებ. დანარჩენი ხო აქ შეიძლება ძალიან ბევრი შეცდომა დააფიქსიროთ. ანუ მე ამის მცოდნე არა ვარ. უბრალოდ იმ გამოცდილებას და რაც გავაკეთე და რაც ესე თქვა გამოჩეკვასთან დაკავშირებით რა პროცედურებს გავიარე, იმას მოვყვები მარტო. დანარჩენ მე არ ვიცი, ეხლაც არ ვიცი რეალურად. უბრალოდ წიწილების გამოჩეკვა გამომივიდა და ეხლა გეტყვით რა მოხდა. ანუ რა მოხდა? მოკლედ მე ესეთ სიტუაცია მქონდა, რადგან რემონტი იყო, ფორს მაჟორი მაქვს, პლუს იქით ქათმის კვერცხები მქონდა და იხვის კვერცხები, ამიტომ ჩავალაგე ამის ხშირად ახტა არ შეიძლება. იქ მოკლედ დაინახეთ, იქ ეხა ერთი კვერცხი დარჩენილი. მოკლედ ჩავალაგე 5 ქათმის კვერცხი და 19 იხვის კვერცხი თავიდან, დავიწყებ ხა თავიდან. 5 ქათმის კვერცხი და 19 იხვის კვერცხი. არის 24 კვერცხიანი. ხო, და თავიდან მონტაჟდება ეს, აი ბადია ჩაფენილი ახლა უკვე. თავიდან მონტაჟდება ეს, ეს არის შეერთებული ამ სისტემასთან და ამ კომპიუტერიდან, თავისი ჩიპიდან ეს აი ესე ამოძრავებს ყველას რა. აი ესე და ის ან მარცხნივ და მარჯვნივ, სადაც ესე 45 გრადუსით ადის მარცხნივ და მარჯვნივ, ესე თქვა აღმართებს აკეთებს კვერცხისთვის, რომ ფორმა შეიცვალოს, ან მდგომარეობა შეიცვალოს იმან კვერცხმა. ხო, ესეა, ეტყობა ესეა საჭირო. აქაც ალაგი ესე კვერცხები. ხო, და ერთადერთი ერთი ის არის, რომ საერთოდ უნდა ჩაალაგო ან იხვის, ან ქათმის, ან ერთი ვარიანტი უნდა ჩაალაგო და ასევე არ შეიძლება თქვა ჩამატება, თქვა რომ ჩართავდა ერთიანად ჩაალაგებ რაღაცა რომელიმე ფრინველის კვერცხს, არ შეიძლება მეხუთე დღეს რომ ჩაამატო, იმიტომ რომ სხვადასხვა პროცესს გადის კვერცხი და ყველა ერთნაირად უნდა გადიოდეს, იმიტომ რომ კომპიუტერის სისტემა თავისით ახლა დაყენებულია და თავისით ცვლის აქ გრადუსებს, ტემპერატურებს, არის მომენტები, როდესაც აი ზევით არის, ესე იგი, სითბო რა, ტემპერატურა და ქვევით არის ტენიანობის მაჩვენებელი და ხო, და არის მომენტები თვითონ ცვლის, ასევე ტენიანობა უნდა არეგულირო და აქ ქაღალდი გვაქვს ჩაფენილი, ესეთი წესია, რომ რადგან ეს ეს რომ მოხსნა ტენიანობა სულ მაღალია, არ ვიცი, ესე მასწავლეს მე ინსტრუქციაშიც რაღაც ნაწილი ესე ეწერა და ინსტრუქციაში ხო, და მოკლედ არ უნდა არ შეიძლება იხვის და ქათმის ერთად ჩალაგება, არ შეიძლება, მაგრამ მე მაინც გავაკეთე, ნუ ესე მჭირდებოდა საქმისთვის და რეალურად რო ვთქვა, ქათამი მაგით არ დაზარელო, ქათმის კვერცხი არ დაზარელებულა, 4-ვე 5-დან 4 გამოჩეკა რა, მე-4-ეც იმის ბრალი იყო, რომ ამასა, ნუ იმის ბრალი იყო, რომ ეს არ მქონდა ამოღებული, იმიტომ ამას ვერ ამოვიღებდი ფიზიკურად, იმიტომ რომ იხვისთვის ბადის ჩაფენის დრო არ იყო მოსული და მოკლედ აქ გაიჭედა ერთი რა, მე-4 და მოკვდა. მაგაშია ჩემი ბრალეულობა მარტო. დანარჩენი, ნუ გამოჩეკვით, თვითონ აპარატმა კარგად იმუშავა და 4 წიწილა გამოჩეკა. ანუ სულ რო წიწილის კვერცხები ხა იმდენი არ მქონდა, იმიტომ რომ მაცივარში მქონდა ჩალაგებული, თორე კი მქონდა, მაგრამ ქათმის კვერცხი რო ჩამელაგებინა არ მქონდა იმდენი მომენტში რა. რაც მქონდა მაცივარში იყო ნამყოფი და მაცივარში ნამყოფი კვერცხი უკვე აქ აღარ ჩაიდება, არ შეიძლება, იმიტომ რომ ამას აქვს, ესე იგი, გადავხედოთ თავისი მოხმარების წესები, რომ ანუ ჯერ როგორ უნდა რა პირობებში უნდა შეინახო სადამი, ანუ ფერმერმა კვერცხი რამდენი დღე რა ტემპერატურაზე. აქ აქვს მოცემული ცხრილი, მეც ამერ კამერა გავასუფთავო.
Sandari. Ho. Ano kvartskis chekvis protsesis daqeba katmis agar 19 dges iqeba. Ai kha ikhvis aris nachuchidan gamoso dasruleba 28 dgeso da 29 dgea. Sheizleba uke eseni agars gamoichegon. Ekha darchenina 16 ikhvis kvartskhi, itoro me 7 me 10 dges uke ro gavanate kvevidan iseni laqe iqo tu ganvitarebel tu arvitsia sheizleba artsiqo dapepleli arvits. Moket 3 ar vargoda da isin gadavagde. Ak bat im tsqeri esen tsqeria. Mere rogor vitardeba როგორ ვითარდება ناقოფი, როგორ უნდა შეერთო ცადენები, ღილაკების მოხმარება და ესეთი ყველაფერი აქ ინსტრუქციაში საერთოდ ყველაფერი წერია. ასე ვიქაც თქვა ჯგუფებში შეგიძლიათ შეხვიდეთ ფრინველები, მეფრინველობებით ესე დაგუგლავთ რა, მეფრინველობა ბუმბული და არის ესეთი ჯგუფები Facebook-ზე და იქ სხვის გამოცდილებებსაც გაიცნობით. აი, მოცემულია როგორ უნდა იყოს კვერცხი, განათების დროს როგორი არ უნდა იყოს. Ან რომელი კარგია, ვარგისია, რომელი არ არის ვარგისი, რომელი დღეს უნდა ამოიღოთ და ასე შემდგომ. აი, უკეს განვითარებული, როცა ვითარდება ჩანასახი, ასე დაიჭერ ეგზევიდან და აი როგორც არის ნაჩვენები, დაადებ კვერცხს, ასე ამ თითებს შორის ჩადებ კვერცხს და ქვევიდან მიანათებ რა. Და გამოჩნდება ეგრე. ტენიანობის ნორმა 1.17 დღის განმავლობაში ოპტიმალური ნორმა 50-60%. და ესეთი ეს არის რა მოცემული რა. მექანიზმი ტრიალებს 45 გრადუსით. ჩეკვის დაწყება 18 დღეს იწყება ჩეკვის პროცესი 18-21 დღეს ხათმის ციცილაზე რა. ხათმის კვერცხზე რა. Ha sen şimdi kumra akars, es haris samgorsi na nakidi ya, es samgorsi ertet mağazesi nakidi da, şezeninde. Esen iyi ki de ba onda da Google'ı tinkupatori da, ama ki de ptra gans kade bebs Facebook siyah forma zirta des gans kade bebi. Albat mai markete zik ne bara. Xoda es haris ertetti kolaze atara. Anum permer bebs akt samasiyan, yekusasiyan, zok satas kutasiyan da haris meguni kutiyatas saliyan itra. Da esen iyi kod kod didraudun bas. აჩეკინებენ და ყიდიან რა და ნუ სერიოზული საქმეა ეს ვინც იცის შეუძლია კარგი ფულიც გააკეთოს მაგრამ ძალიან შრომატევადი იქნება ხა 5000-ზე და იმაზე უკვე ამანო წაიღო ტვინი უკვე რა და ეს შევხედო 1-2 დღე გამოიჩეკოს რაც გამოიჩეკება და ვсё უნდა დაუბრუნო მეგობარს იმიტომ რომ ეს წყლის ჩამატებებით ესენი მოგეთ როცა არ აქცალია იმ მომენტში ძალიან დამღლელია რა თან ხმა აქვს და ნუ ისეთ ავტოფარახში უნდა გედგას ან სადმე ისეთი რა ქოხში ან სოფელში სადმე სახლის გვერდზე ისეთი ფილად უნდა გედგას რომ არ გაწუხებდეს მაგ შემთხვევაში კარგია რა ცალკე შენობაში მოკლედ რა მოკლედ ეს იყო ეს მოკლედ ეს იყო ჩემი გამოცდილება და როგორც გამოვიყვანე სამი ციცილა ციპაციპას რო უძახეთ ისინი გამოუჩეკე და დანიშნები ახლა ნახოთ იხვები თუ გამოიჩეკება გადააცილეს დროს უკვე და წესით უნდა გამოჩეკილი უნდა ამასობაში ხო და ბოლოს იდება მე ბადე რა გამოჩეკვის პროცესში რა იქ შეგნეთის ტემპერატურის და ტენიანობის მზომი ეს არის ვერცხლის რაღაცა რკინა ვერცხლის ესეთი წანა ზარდია და ნუ ყველაფერი წერია მოკლედ ამ ინსტრუქციაში და მე მაინტერესებდა და ვცადე რა არა ჩემი პატარა გამოცდილება მივიღე ჩემთვის მაგალითად არ მიიღებს სამირჩევნია სამილარი გადავიხადო ციცილაში და მოვიყვანო იმიტომ რომ მაინც ის არის რა ყურადღების მიქცევა უნდა და დამღლელია რა. ინკუბატორზე თუ მუშაობ წიწლების გამოყვანაზე და შენი საქმეა, მაგ შემთხვევაში ღირს. სხვა შემთხვევაში არ გირჩევთ, არ ღირს. ჯობია გამოჩეკილი და უკვე ესე უკვე გასაკეთ მდგომარეობაში იყიდო წიწლა, იმიტომ რომ ისიც უკვე 5 დღის როცა იყიდება 5 დღის ან 1 კვირის არის ხოლმე ყველაზე ცოტა რა და იმ 1 კვირამდეც რომ მიაღწევთ, იმ ხელა ყურადღება უნდა იმ წიწლებს, რომ აი რო გამოცდით და მე ეტყვით რომ აი 3 ლარი და 2 ლარი და 5 ლარი თუ რაც არის ხა იხვი 5 ღირს გნუ გააჩნია ხა ჯიში და ყველაფერს რა წიწილა გინა რაც გინა იყოს მოკლედ ალალია და უსაყვედუროა იტყვით როცა აი ამ ყველაფერს რომ გაივლით აი გაიგებთ იმ ფერმერის და იმ ადამიანის შრომის ფასს რა მერე ნამდვილად დააფასებ და აი ნამდვილად აღარ დაუწყებთ ვაჭრობას რა აი 5 თეთრი დამიკელი და 50 თეთრი დამიკელი აი მართლა ღირს იმიტომ რომ აი მას რო გამოცდით შეიძლება თქვენ 30 სამი კი არა 30-იც კი მიიღირსო ამდენი ყურადღება რომ მივაქცე ამ წიწილასო ამის თქვა მინდოდა მოკლედ კარგი საქმეა ვინც მუშაობს ამაზე და დასაფასებელია მისი შრომა აბაჰემ